ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენგან მოვიდა მესიჯი გაზაფხულის საღამოა 7 3 4 5 6 7 და ნომერი ხომ არ შეგეშალათ? ალო. მისმენ. ეხა ვაჟა ფშაველას ძეგლის უკან დავტოვე ფულს გოგა და აიღე რა, მე თვითონ ვერ მოვდივარ. გოგა რა ვარ ნუ? პრობლემები მაქვს მე თვითონ და ხო ტელეფონში არ დავიწვა თავი რა, ვაჟა ფშაველას ძეგლის უკან იქნება. გოგა არა ვარ, გოგა. ის 4000 ლარი იქნება ვაჟას ძეგლის უკან ეხა ვტოვებ და გოგა არა ვარ მეთქი. აბა? გამარჯობა, გისმენთ ქეთი. ალო, ქეთი. ყველგან დავრეკე საერთოდ ამ საკითხზე რა, აი სასწრაფოშიც დავრეკე 09-შიც და ვერ მიპასუხეს და მითხრეს რომ ჯეოსელში გიპასუხებენო და აი ხმაზე არ მეტყობა დოლარის კურსმა რო დაიწია? ხმაზე ბატონო? დიახ. არა, ნამდვილად. გისმენთ ელა. ალო, გამარჯობათ, შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ ძალიან გთხოვთ, მე და ჩემ მეგობარს გჭირდება დახმარება რა. გისმენთ. აი ეხა იმას ვთამაშობ დამკას და უკან კვლები და ფუკების აცვლა ხო დათქმაზე არის. სამწუხაროდ არ ვიცი ეს თამაში. და 8x7 რამდენია უცბად? არ ვიცი ბატონო. არ იცი, ეს ის გაუნათლებლები როგორ ხართ? რა ვიცი, ყოველ თქვენაირი განათლებული ვერ იქნება, კარგად ზანდება. მართალია, კარგი. ალო, გამარჯობა, თუ შეიძლება რა რომ დამეხმაროთ, კითხვა მაქვს რა. გისმენთ ბატონო. აი ესა ჯულიას მაღაზიაში 15 თეთრი გახდა მზესუმზირა და ბორიას რამდენი კბილი ექნება აქედან გამომდინარე, თუ ორი წელია ამ მაღაზიის მომხმარებელია რა, თუ შეიძლება მიპასუხეთ რა. ძალიან კარგი, ეხლა მე რო თქვენ ნომერს გაგიბლოკავთ, მერე კბილებს უკეთესად დაიცვით, ის რამდენია. დიახ, დიახ, ერთი რაღაცის გარკვევა მინდა რა, თუ შეიძლება. დიახ. ესე იგი, ინტერნეტი გააქტიურებული არ მაქვს რა. დიახ. და არ მაქვს ინტერნეტი გააქტიურებული. დიახ, შემდეგ? და არ მაქვს ინტერნეტი გააქტიურებული და რა ვქნა? ანუ ინტერნეტით გსურთ სარგებლობა? არა, ინტერნეტი არ მაქვს გააქტიურებული და გააქტიურება მინდა. გააქტიურება გინდათ. გასაგებია, ტელეფონში თუ გიждდებათ, პირველ რიგში უნდა დაიტენოთ აპარატი. ხო და დენი არ არის, აღმართში არ ამოდის დენი. ალო. შაირ სიტყვითა მესტვირებ, ღმერთი მაღალი ახსენა, ღმერთმა მოგცეს გამარჯვება ოძელაშვილო არსენა. როგორ ახარ გოგო? ჩემი იყავი. ხო და რომელი ხარ მეთქი, რა გინდა, რა მესიჯებს უშვებ? რა არ მოგეწონა? ეხლა რო პატარა გოგოს ლექსი უთხარი, მეც მითხარი ახლა. შენ ჩემი მზე ხარ, ცაში ნახული აღარ მიყვარხარ, იდი ნახუი. ეხა ჩამოდის რეისი თბილისი ბაქო სპეისი. ო, ჯიპით ხვდებით ხოლმე ძირითადად. ნისანის ფირმის ჯიპით. ჯიპ, აი ეს რა რხრახა რო არის, რო ბრაგუნობს? ბატონო? რხრახა ჯიპები რო არის, ეგა? აი ნისანი Xterra თუ იცით. ნისანი X5? X5? Xterra, Xterra. Xterra, Xterra? კი, Xterra. ჩვენ კლიენტები ვართ თქვენი დამგზალავი ბიურო 60-ის და ხო არა ხარ ხულოდან. ხულოდან არა, იმინა ოზურგეთი ნანგინე. აჭარული კინო გაქვს შენ. როგორ? აჭარული კინო გაქვს. აჭარული? ყურები გამოიწვირე და მიხვდები რა რაირი კინოს მაქვს. სტომატოლოგიური კლინიკაა? დიახ, დიახ, გისმენთ. და რა გაყვირებთ მერე? ბატონო? რა გაყვირებთ ქალბატონო, წესიერად ვერ მეტყვით, რატომ ეჩხუბებით? რა არის რა გაბოროტით? ალო. ნორმალური თუ ხარ, კაერთო, თქვენი ხმა არ ისმის და თუ კბილის ტკივა წესიერად ილაპარაკე, რა პრავებს აკაჩავე ბუზძელი? ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენგან მოვიდა მესიჯი გაზაფხულის საღამო.